მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. მე გახლავართ გადაცემის ავტორი ნანა მაღლაკელიძე. ჩემი გადაცემის სახელია კულტურა და საქმიანი ადამიანები. დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები არიან ბატონი დათო კაპანაძე, ქორეოგრაფი, ქალბატონი თამარ კიკნაძე, ქართველი ქალი ჯარისკაცი, მისასალმებელია ქალბატონო თამარ და ქუჩის მუსიკოსი სამირ სავჩუკი. ბატონო დათო, დავიწყოთ თქვენგან დიალოგი, თქვენ როგორც ქორეოგრაფი, რა საქმიანობას ეწევით თქვენ ბავშვებთან სკოლაში? თქვენი ანსამბლი არის ფესვები, მე ვიცი, ძალიან კარგი ბავშვთა ანსამბლი ყავთ, ნანახი ყავს, ბევრჯერ გამოდიხართ კონცერტებზე, თქვენ ახართ საკავშირო და საერთაშორისო ფესტივალების ლაურეატი, გიცნობს საზოგადოება, გიცნობთ თბილისი და აგრეთვე მშობლები გვერდით გიდგანან, მე მგონია ასე უნდა იყოს. კი, კი, კი. აბა რა სიტყვით თქვენ შესახებ? ჯერ პირველ რიგში მოგესალმებით უყელას ტელემაყურებლებს, მოგესალმებით, თქვენ მოგესალმებით უყელას. არა, პირველად თავარამ თქვენს სტუდიაში და ფეხბედნიერი ყოფილიყო და წესვლას გისურვებთ. დაიხარეთ. რაც შეეხება ქორეოგრაფიას და რაც შეეხება ბავშვებს, რა ჩვენ ბავშვებს ვასწავლით. პირველ რიგში ვასწავლით ქართულ ხალხურ შემოქმედებას, რომელიც უნდა აი წინა გადაცემაზეც იყო ამაზე თემაზე ლაპარაკირო, ქართულმა ადამიანმა ჯერ პირველ რიგში უნდა შეინარჩუნოს თავისი ეროვნულობა, თვითმყოფადობა და ეს თუ დავკარგეთ ჩვენ ქართული სიმღერა, ქართული ცეკვა, ქართული ტრადიციები, მაშინ რაღაზრი აქვს საერთოდ სულყველაფერს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში აი ამას ვასწავლეთ ჩვენ ქართულ და მერე რა თქმა უნდა ცეკვა, რა თქმა უნდა ეს ცეკვა არავინ არ ათქვა, ეს ცეკვაში არ არსებობს რაღაც ისეთი ელემენტი ქართული, რომელიც ეს პირველ რიგში ცეკვასთან ერთად ბავშვი სწავლობს ძნილობას, კულტურას, მოქცევას, მამაკაცის და ქალის მიმართ. ასე შემდეგ ძალიან ბევრ ამას სწავლობს. ოჯახის სიტუაციას სწავლობს, ასე შემდეგ. ბატონო დათო, ხარ შეიძლება ნახოთ კლიპი და თან ვისაუბროთ. აი თქვენი ბავშვების ეს არის ანსამბლი ფესვები, ხო? ეს არის ანსამბლი ფესვები, არა? და ვერ ზადებით ახლა. უკვე 10 წელიწადია უკვე რაც ეს ანსამბლი მუშაობს. მანამდე დიდი ბავშვები იყვნენ, მაგრამ ესენი უკვე ზოგი დაამთავრა ზოგმა სკოლა, ზოგი უკვე აბიტურიენტია, ასე შემდეგ და ახლა აი პატარა თაობასთან ერთად გვინდა რომ მოემზადოთ 10 წლის იუბილეს ეს მზადებას უბრალოდ შეუდექით და ნახოთ რა გამოგვივა, როგორ გამოგვივა, მოწადინებულები ვართ ძალიან და ნახოთ რა იქნება და როგორ იქნება რა. ბატონო დათო, რაც შეეხება აი რეპერტუარს, აი ვთქვათ ფოლკლორში ასეა, რომ საბავშვო რეპერტუარი არსებობს 5-6 წლის ბავშვი, არის საბავშვო სიმღერები და ასწავლიან და ვასწავლით დაუშვათ ხო წელო პეპელას და სხვადასხვა სიმღერებს და აი ქორეოგრაფიაში თუ არის საბავშვო რეპერტუარი? ქორეოგრაფიაში ხო საბავშვო რეპერტუარი და იგივეა როგორც სიმღერაში, ხო განა არ შეიძლება ჩაკრულო, აი ჩვენ ვისაუბრეთ ამ თემაზე, მე მგონი იმ დღეს ვისაუბრობთ, ჩაკრულო როგორც შეიძლება შეასრულოს უფროსმა, ხო? ისე შეიძლება შეასრულოს პატარა ბავშვმაც. გასაგებია რომ იმას ისე ვერ შეასრულებს, იმას ის გძნობა თუ არ აქვს, ის თუ არ შეიგძნობ თემის სული და გულით იმ სიმღერის არს და იმ ცეკვის არს, ეს მოძრაობას აკეთებს. რა ეხლა ჩვენ უყურებთ პატარა ბავშვებს, რომლებიც აკეთებენ აი ამ მოძრაობას, სწავლობენ ჯერ ესენი ამ ყველაფერს და ესენი რომ ამას ისწავლიან, მე ამასთან ერთად ესენი უნდა შეითავისონ ეს მოძრაობა, ბიჭმა უნდა შეითავისოს გოგოსთან ცეკვა, გოგო უნდა შეითავისოს ვიშთან ცეკვა და ასე შემდეგ. და ნელა მე ყველაფერი ასე რომ აი ბავშვთა რეპერტუარი და დიდთა რეპერტუარი ესე ჩვენ ეს არ არის, არ არის და არც ვინმეს უფიქრია ამ საკითხის შექმნაში, რომ კარგი იქნება. არა, არის ხომ ესეთი მსჯელობები საერთოდ, როცა ქორეოგრაფიული კავშირის იმაზე შეხვედრებზე რო მივდივართ ხოლმე, ძალიან ხშირად ისმის ხოლმე ესეთი რაღაცა, რომ ბავშვებს მუხლებზე ნუ ვაღცეკვებთ, ნუ ხტებია ბავშვები მუხლებზე, ფარიკაობა, ხანჯლები, იცით რა, სადღაცა რაღაცა ერთი რომ დაუფიქდეთ, არ არის შეიძლება მიზა შეწოდილი, მაგრამ თუ ბავშვმა არ ისწავლა თავიდანვე, ეს ბავშვმა თუ თავიდანვე არ შეითავისა ეს მუხლი, მე ეხლა შევხედე რომ გახდება ეს, ვეღარ დახდება მუხლზე.
ის ბავშვი მაინცუში შარია, პატარა არის, მსუბუქია. ის თავიდანვე თუ სწორად ასწავლის პედაგოგი იმას, მუხლზე დაწება იქნება, მუხლზე ტრიალი იქნება, თუნდაც ხლის დაჭერა, ხარჯის დარჩება, არა? მერე ის რო გაიზდება, ის აღარ იმას აღარ უჭერს იმის გაკეთება და უკვე ჩემხელა კაცი რო დააყენო და მოდი ეხლა აბაშე ხმალი დაეჭინე და ხმალი ურტყი ეხლა იმას და ფარს და ის უკვე ძნელია რა თქმა უნდა. ხო, მაგრამ აი ცეკვა მთიულური. კი ბატონო, არ უჭერთ ბავშვებს. არა, როგორ გეკადრებათ, რატო უჭერთ? აი ხო ჩვენ ნახავთ ალბათ მე მთიულურის კადრებსაც პატარა რეპეტიციებს. არაფერი არ უჭერთ. ირიქით. უფრო მსუბუქად, უფრო ისეთ რა არის, თავარი ის კი არ არის, ბავშვი რა მოძრაობას აკეთებს. თავარი არის ბავშვმა ეს ყველაფერი შეითავისოს, ის მოძრაობა, ის ტექნიკა, ის გოგოსთან ცეკვა და აი ამის მერეა ეს ცეკვა, მანერა, სახე, ხასიათი, ეს ყველაფერი თუ არა ნახავ მან აკვია ბავშვმა, ხო? მაშინ მოძრაობის გაკეთება არაფერი არ არის. აჰა. თორემ თეულურის ცეკვა პირიქით, უხარია თეულურის ცეკვა, უხარია რაღაც აშკაცური ლეთებია იმაში, გოგოები უფრო მეტ ციფრანჭებიან, იქ რაღაცა არის. არის უნიკალური ცეკვები გაგეღლა ჩვენ. თუნდაც ავიღოთ ცეკვა ქართული. აჰა. ეს არის კლასიკა, ხო? აეთო და აი ეს ცეკვა არის როგორც ქართული ძალიან რთული საცეკვაა ბატონო. ყველაზე რთული ახლა მე რომ ვკითხოთ ახლა მე პირადად ჩემი სუბიექტური აზრია ეს არავის არასდროს არ იმასვები მე ყველას აზრს პატივს ვცემ, მაგრამ აი ჩემთვის მაგალითად ყველაზე რთული შესაძლებელი ცეკვა არის ცეკვა ქართული. რა თქმა უნდა. სადარბაზო და ვიტყვი ერთ ცეკვასაც ეს არის ცეკვა ოსური სიმდი ეს ნუ უნიკალური ცეკვა რომელიც აი მე თითქმის ვაიგივებ აი ამ ორ შედევს ერთმანეთთან აი რაღაც ძალიან ჩემთვის მაგალითად ძალიან ლამაზი და ფაქიზი ცეკვებია ესენი და რაღაც ძალიან რა თქმა უნდა. იმიტომ რომ იქ წონა სწორობა ის ზუსტად ის ხაზი უნდა დაიცვას პარკში. ხაზი არა მარტო უბრალოდ სხვა რაღაცაა გადმოცემული. აქ არის სიყვარული, მოფერება და აი ძალიან ისეთი ცეკვა, აი დახვეწილი ცეკვა, იცით, აი თეულურში და აჭარულში იმაში შეიძლება გაეცეს ბავშვს რაღაცა მოძრაობა. ხო, რაღაცა პატარა ის მოუვიდეს, მაგრამ არ გამოს. აქ იმდენად დახვეწილია ეს ცეკვები, რომ აქ არ აძლევ თავს იმის უფლებას, რომ მოეშვა. აქ სულ აი სულ კონცენტრაცია უნდა კონდეს იმაზე, რომ ხაზი არ დაგარღვიო, ის არა. ნუ ძალიან დახვეწილი ცეკვებია და მე პირადად მე ძალიან დიდ პატივს ვცემ აი ამ ორ კლასიკას, სადაც ვერ ცეკვა ქართული და სიმდი ოსური ცეკვა. ძალიან იყვარს ეს ცეკვა. რამდენი წლიანია თქვენთან სწავლება? აი შემოიყვანა ბავშვი მშობელმა, თქვა ხო, 6 რომელიციდან ღებულობთ ბავშვი? იცით რა, ახლა აქ ბავშვები არიან, ჩვენ რასაც უყურებთ, აქ არიან საბავშვო ბაღის ბავშვები, წა ხუჭუჭი ბიჭი ხარ. ესე ეხლა საბავშვო ბაღის ბავშვები არიან. აი კიდე ორი პატარა გოგო საბავშვო ბაღის ბავშვები არიან. არიან ეს ბავშვები პირველი კლასელები, მეორე, მესამე კლასელები არიან. ხო და აი ძით რა არის უბრალოდ პირველ ჯგუფში არა გვაქვს ესეთი შეზღუდვა რო გინდა თუ არა აი უნდა იყოს 2 3 4 5 6 არა ვიზას სურვილი აქვს რომ იცეკოს ოდის პირველ წელიწადს და სწავლობს მოძრაობებს მე არის ეგლა ბავშვი რომ ითვისებს ადვილად ითვისებს რთულად ითვისებს ესე ითვისებს იმის და მიხედვით როგორც ბავშვი ითვისებს მე გადაყვავს ის შემდეგ ჯგუფში აჰა და ასე შემდეგ ლა რო თქვა რომ აი და მაინც აი ეს და ეს ესე არ არის ну а зоги შეიძლება არის ეს რომ ასწავლიან რომ აი გინდა არ გინდა 5 6 წელიწად აია რომ აიღო დიპლომი ზოგი აძლევს დიპლომს მაგრამ გამის ბავშვმა ცეკვა არის ის მოდის მე შეთან იცით აი 6 წელიწად ვისწავლე ეგლა უნდა ვიცეკო ანსამში ხო მაცეკებ კი ბატონო გაცეკ მეც არ მინდა რომ ანსამში გაცეკო მაგრამ მოდი ა ბავშვები უნდა ბაბუშულო ქართულის ვლა გამიკეთე არ ვიცი აი აბავთიულის ჩამოვლა გამიკეთე არ ვიცი აბა რა იცი აჭარული აბა გამიკეთე შულო აჭარული იცი ორი საი მოძრაობა მორჩა ეგ არის და უნდა ანსამში გადასვლა არა ანსამში გადასვლა კი არ უნდა ანსამში ცეკვა უნდა გადასვლაზე არ არის მაგ სტუდია დაამთავრა უკვე აბა დიპლომით მოდი შეხელა დიპლომი უჭირავთ ხოლმე განდახარ რა სამბობთ აბა როგორ მიგაცრები და ამ დროს არ იცის მე მოძრაობა არ იცის მოძრაობა კი არა ცეკვა არ იცის კაცო და რო კითხო კონცერტებზე ნასიარულებია და ასე შემდეგ და ეხლა ჩემი პირველი თაობის ბავშვების ისაც არის აქ ბოლოს ნახავთ ალბათ ზეგვაც. აი ეს ბავშვები უკვე 7-8 წელიწადი არის და წავიდნენ მერე, ნუ ხლა. აჰა. მაგრამ აი მაგ ბავშვებთან ერთად იყო ერთი ესეთი გადმოვიდა და ნუ მეო კაცო 6 წელიწადი უკვე ყავდიო და კი ბატონო ვაიმე გამიხარდა ესეთი კარგი კაი რაღაც ბავშვი და არიწოდა რა ბავშვი თვითონ ბავშვი მომიწყეს ეს სტანდარტიო და კაცო. აჰა. და ის იმიტომ მე ჩემზე კი არ ვამბობ, მაგრამ ის რა არის აი ზოგი ქორეოგრაფი
არავის არ ვაკენებ შეურაცხყოფას რა ღმერთმა დამიპაროს რომ ვინმე შევერ მე რა ვიცი და ახლა კიდე სხვა ზრა უნდა ვასწავლო ხო მაგრამ ქორეოგრაფებზე მაქვს ლაპარაკი მე უბრალოდ ბავშვს ვასწავლი იმას რაც მე ვიცი და როცა ვხედავ რომ ის ბავშვი იმას ითვისებს და კარგად ითვისებს მე გადავყავს ის შემდეგ ჯგუფში რომ შემილია ეს ბავშვი ამ ბავშვთან ერთად კი არ დავტანჯო ამას ადრე შეუულია განვითარება და რატო უნდა მივძე იმას 5 წელიწადი რატო უნდა კეპნოს ერთი ადგილი როცა იმას შეუულია 2 თვეში სამ თვეში 4 თვეში უფრო სწრაფად იმას განვითარდეს ხო განვითარდეს ხო ში მე ვერ წარმოვიდგენ ეხა აჭარული ცეკვა ბავშვმა ისწავლოს 2 და 3 თვეში არა არა მაგას კი არ ნიჭიერებაზე არა თქმა უნდა ლაპარაკი აი ეხლა ბავშვები არიან აი ეს ბავშვები აი წივის დგანან არა აი ეს ბავშვები დადიოდნენ ჩემთან საბავშვო ბაღში წვასწავლე მე საათები მაქვს საბავშვო ბაღში წევის ძალიან კარგი 23 საბავშვო ბაღია ჩვენ სტუდია სადაც გვაქვს ეხლა იმის გვერდზეა 23 ბაღი სხვადასხვა ძალიან კარგი ტრადიციების ბაღია ქალბატონი მე გიხიტარი ჟულია დირექტორი კარგი გოგო ძალიან მაგარი გოგო და აი ეგ ვასწავლეთ ამებს და უკვე ბავშვი რო შემოდის აქ ჩემთან არა მარტო სხვაგანაც რო შედის და რო იწებს აი იმას რა ქვია 1-2 სწავლას ცეკვაზე ამბანი ხო უნდა ისწავლოს ხო არა? მილეთები უკვე ცეკვა ნასწავლი კი არა უფრო სწორედ ვიღა მოძრაობა მუსიკა ესმით უკვე ფლაიზეა ის ფეხის მოძრაობები უკვე ასე თუ ისე იციან და რა მოსამზადებელი კლასი ვიდგვაქე რა იქ საბავშვო ბაღში რო ვთქვა ესე აჰა მოდი აბავშვები უკვე აღარ უჭით მე მოძრაობა და ასე შემდეგ უკვე იმაშებია თავისუფლად ისევე სხვადასხვა ძალიან კარგები არიან და ვერ წარმოიდგენთ რა ბრძენი რა ბრძენი რა აი რა როგორ ავთქვა არ ვიცი რა ბრძენია თვითონ ბავშვი დე ბრძენი აი ბავშვი არის ბრძენი ხან ახლა მქონია ხოლმე რაღაც აი ხალხური შე აი მინდა ხოლმე გლეხური რაღაც ცეკვის გაკეთება ხო და აი რაღაც ილეთი მინდა რაღაც და ვერ მომდის ფერაფერი თავში ძალიან მარტივად წვითა ხოლმე ამას ჩაურთავ ბავშვებს ამ გლეხურ სიმღერებს რაღაცებს მუსიკოსებს და ეუბნები აბა ბავშვებო ვიცეკოთ ეგ ხო ბავშვია ხო არის ძი ზარაფერი არა აი რასაც ცეკვავს ბავშვი თავისი აი რაღაცა რომ მოსდის იმას უყურებ და იცით რა ლამაზი მოძრაობებია ეგ არის ფოლკლორი აი ეს არის ნამდვილი ის ადეგი დალოცულიშვილი და გაალამაზე მერე და ეს აი ეს არის ხალხური და არა ის რომ რაღაცებს ტანჯავთ და ახლა გოგოებს კეფებზე ფეხებს ვარტყმევინებს და არიქა კეფაზე თუ არ მიიწეს ეს კუსლი თურმე გოგოებმა ქართულ ზეგვაში ისე აღარ შეიძლება ზეგვა გასა ბატონო დათო გურიაში ყველა სოფელში კრიმანჭულ სულ სხვადასხვა გვარად მღერიან ყველა სოფელში, იმიტომ რომ იმ გლეხს ისი აქვს ნასწავლი ის კრიმანჭული და შენ უფლება არ აქვს რომ იმას ისა იმას შენ ვერ ასწავლი, იმიტომ რომ იმას შესისხორჩებული აქვს ის კრიმანჭული. გადახვალ მეორე სოფელში კიდე სხვაგვარად ხდება. იმან ისე ისწავლა. ეს არის ფოლკლორი. ეს არის გლეხიდან წამოსული რა ქვია ეს? იცით რა არის? აი ზუსტად მაგას ვამბობ რომ აი ის გლეხიდან წამოსული ფოლკლორი ჩვენ თუ დავკარგეთ ის გლეხიდან წამოსული ფოლკლორი ჩვენ თუ დავამახინჯეთ და გაკლასიკება ცეკვა ქართულზე მაგარი კლასიკა რომელიმე ცეკვა არის მოდი და ცეკვა ქართულიდან დავიწყოთ და გადავიდეთ მე სხვადასხვა ცეკვებზე ხო გინა თიულური გინა ყაზბეგური ახლა ომარ ხეიძე ამისთან ადამიანი ყავს და ახლა ცეკვა თიულურს ეგრო ასრულებდა ხო ხევსურულს იმა როგორ ასრულებდა ჯერ მარტო ხო აი როგორ იმ ცეკვის მანერა ის კი ეს ჩვენ ახლა კი გვინდა გასაგებია კომერციული თვალსაზრისით ძალიან მომგებიანია ჰაერში ახტე და აღარ ჩამოხტე კაცო. ხო, ნიძებს და ებს გავხდნენ უკვე, ხო? ახტე და აღარ ჩამოხტე. ხო, არა, ნუ ეს გასაგებია. და მიმბაძველობა, აი რაც ყველაზე აი მინდა და ამისთვის ახლა და გამახსენდა. მიმბაძველობა, ეს არის საშენელება. დღეს ქართული მე არ აი ღმერთმა დამიფაროს, რა ვიცი, მე წინასწარ არ მინდა რომ აი ვიღაცას მივაყენო შეურაცხყოფა და ნამდვილად არავის არ ვაყენებს შეურაცხყოფა. მე რა ვიცი და ახლა კიდე სხვას მე რა უნდა მივაყენო შეურაცხყოფა. ღმერთმა დამიფაროს ამისაგან, მაგრამ მიმბაძველობა ეს არის საშინელება. რომ აი გამოდის სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი გამოაქ რაღაც ცეკვა, ხო? გამოიტანა რაღაც ცეკვა, მოგვეწონა სულ ყველას, ვაიმე რა ლამაზია. გადიხარ 1-2 თვის მერე კონცერტზე ბავშვები გაკავს, გამოდის ვიღაცა ქორეოგრაფი და ცეკვა ესა და ეს. არ მინდა ახლა დასახელებები და გამოდის ზუსტად იგივე ფორმებით ჩაცმული, ზუსტად იგივე ესენი რა ქვია მანერები რაღაცა და აცეკვებენ ბავშვებს. ის ვერ იცეკვებს იმას. იმიტომ რომ ის არის პროფესიონალი, ის არის მსახიობი მოცეკვავე, აკადემიური ასამბლის მოცეკვავე, ის არის მსახიობი მოცეკვავე, კაცო. იმაში ის მას ხელფას უხდია. ის გამოდის იმას ცეკვავს, ასრულებს იმას და ბავშვი ამას ვერ შეასრულებს.
მაგრამ მაგაზე თუ დავით დავნებოთ, რატო ბაძავს შენ იმას? მოდი ადეგი შენ შენი გააკეთე ლამაზი რა. იცი რა, შენ ჯერ ძველი ასწავლე და იმ ახალს როგორღაც მერე რაღაცა ასწავლე, ისწავლე რა თვითონ. ისწავლე თვითონ. ბატონო და თუ რამიდა როგორ მე თქვენთან ვიყავი სტუდიაში მოსული და აი მართლაც გმირობის ტოლფასია რასაც თქვენ აკეთებთ. და რიფერი. იმიტომ რომ აი ხა ყველაფერი კეთილ მოწყობა უნდა ბავშვისათვის, გასახთელებია იქ საჭირო, საშხაპეა იქ ზეთი. ო, ეგ ცოტა გვიჭის, გვიჭის, ეგ გვიჭის. აი, რასაც თქვენ აკეთებთ. ეს ეგლა ეს დარბაზი რაც ნახეთ თქვენ, ის ჩვენი ხარჯებით მშობლებმა უბრალოდ გაუსადლისი პირობებში მუშაობდით და მშობლებმაც და ჩვენც ერთად მოვილაპარაკეთ, რომ მოდი ჩვენ ერთობლივი ძალებით რაღაც გავაკეთოთ, იქნება რაღაც, რომ ბავშვი რომ შემოდის, სუფთად სირცხვილია ახლა 21 საუკუნეში ვის არ მიმართეთ და ახლა იცით რა არის, აღარ მინდა არაფრის თქმა ამაზე, ეს მოგჩთ, გავაკეთეთ, დავამთავრეთ, მოგჩთ, მაგრამ აი გასახთელები და ეს პრობლემა გვაქვს იმ რომ აი ჯერ პატარები არიან, მაგრამ რომ გაიზრდებიან ახლა დიდი გოგოები, ბიჭები, კი ჩვენ ახლა მეც რო წეკვავდი და რაღაც როცა აქტიურ ცეკვაში ვიყავი, გოგოები, ბიჭები და ვიხდიდით, ვიწვლით, არისო, იქ დაძმობა იყო და ზუსტად იგივე სიტუაცია არის ახლა ჩემ მაზრამში, იმიტომ რომ აგა არ არსებობს ჩვენ ანსამბლი ძარ არის და ჩემი ოჯახი. აგ ბავშვი რო შემოდის მშობელთან ერთად, თუ არ არის ის ჩვენი ოჯახის წევრი და ჩვენი ოჯახის მათლაფაში არ ყოფს ფურს და ჩვენთან ერთად არ ჭამს იმ ტკბილსაც და იმ წარესაც, ის ჩვენთან უბრალოდ ჩვენ კი არ ვინმე ვაგდებთ ღმერთმა დამიფაროს. არა, ის მიდის თვითო გზნობს, რომ ეს იმაში ვერ არის. იქ ვერ არის ეს. ჩვენ ყველას დიდი გული და სულით ვიღებთ. აი ოჯახი, აი ეს არის ჩვენი სახლი, კარი. ვიზაც აი ყველასათვის კარი ღია. თქვენ ახლა იქ იყავით და ნახეთ რა სიტუაციაა. კი. მართალი ხარ ბატონო დათო, მაგრამ ქორეოგრაფები რაღაცას მაინც ახერხებს სკოლებში, მაგრამ აი განათლების სამინისტრომ თვითფასო ტელემაყურებლები უნდა მიაქციოს ამ საკითხს ყურადღება, იმიტომ რომ არც ერთ სკოლაში არ არის ლოტბარის შტატი. რასაც მე ვგულისხმობ. ქორეოგრაფები კი თვითონ რაღაცას ახერხებენ, წვალობენ, შრომობენ, არემონტებენ და რაღაცას, მაგრამ ლოტბარი რომ შედის სკოლაში სამუშაოდ, იქ ბავშვ მომღერალ ბავშვს თანხას ვერ გადაახდენ, იმიტომ ეს არის ძალიან ძალიან რაქია гранდიოზული შრომა, რომ ბავშვებს თანხა გადაახდენ და სკოლაში მომზადო გუნდი. აქ უნდა იყოს ქორეოგრაფის შტატიც უნდა იყოს და ლოტბარის შტატიც უნდა იყოს. ხომ ჭირდება იმ სკოლას შემოქმედება ხელოვნება? ხომ ჭირდება? აი ახლა გეტყვით რა თქმა უნდა ჭირდება. ჩვენ ყავდა ძალიან კარგი ადამიანი, ლოტბარის სკოლაში ვუშაობდი, სწავლობდი მაშინ. და სკოლას ყავდა მაშინ მუსიკის მასწავლებელი, ესეთი აცხონოს ღმერთმა მისული სოზო პალამადიშვილი, აი დღეს რომ გიგი დედალამაზიშვილი. კი, კი, ხა. აი მაგის ბაბუა. აჰა, დასაგები. აი ჩემი ქორეოგრაფი რეზო მიკაძე ყველთვა კარგად ამყოფოს და სოსო დაждებოდი ხოლმე რაღაცა ეგ დაждებოდი ხოლმე ჩვენს პატარები ვიყავით რაღაცა ისე კალათ საუბრობდნენ თვითონ ჭიქაზაც საუბრობდნენ ხოლმე როგორც წესი და რაღაცა და აი ეს კაცი ჩვენ ყოველთვის აი რატო ვამბობ ეგ ლოტბარად მუშაობდა ხოლმე ისეთი ლამაზი და ისეთი კარგი გუნდი ყავდა ისეთი კარგი გუნდი ყავდა რომ გამოდიოდნენ ოლიმპიადებზე, მაშინ ოლიმპიადები ტარდებოდა საქართველოს რესპუბლიკის მასშტაბით და სხვადასხვა ძალიან მაგარი გუნდი კი არა, აი სერიოზული, აი კარგი ხალხური ის კონდა, რა ქვია. ნო. მა ეგ არის მაგასთან. ვაშტა კაპელა თუ რა ქვია, ნუ. ძალიან კარგად მე. ძალიან კარგი. როგორ არ უნდა იყოს კაცო, აგერ მე ცეკვას ვაკეთებ ხო, ის მუსიკას. ეხლაც არის კი მუშაობს. მუშაობა ჩვენ სკოლაში ახლა იქაც მუშაობა, მაგრამ მაშინ იყო ესე სკოლასთან არსებული. ეს ხომ შტატი არ არის? ეს შტატი არ არის, ახლა არის ჩვენ ფულს ვიხდით ამაში. ბიჯარითა გვაქვს ეს. აუ და ეგ არის. მაშინ იყო სკოლასთან არსებული. ხა. და რომ ჭირდება სკოლას ღონისძიება აქვს ან რამე საქმე. ნუ ჩვენ გამოდივართ, მაგრამ. აა ეგ არის. ეხლა მოდი ეხლა თქვენი ცეკვას უყუროთ კიდევ. კი ბატონო, აი ცეკვა ქართული, ცეკვა ქართული. უბრალოდ ამ ცეკვაზე. გთხოვთ ჩავთოთ ეს. Thank you.
შეიძლება ცოტა და ვსიო. მეგობრებო, ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ქუჩის მუსიკოსი ბატონი სამერ სავჩუკი, რომლის შესახებაც ერთულონ საპატრიარქოს ტელევიზია ერთულონებამ გადაიღო დოკუმენტური ფილმი „საყველგან და არსაეთ“ ქალბატონმა ნინო ხოფერიამ, რომელიც ძალიან კარგი გადაცემა ამ ახალგაზრდა ადამიანის ცხოვრების შესახებ. ბატონო სამერ, გთხოვთ ერთ სიმღერა შეგვისროლოთ. მიესალმები მაყურებლებს, მოგესალმები თქვენ. და დიდი მადლობა მოწვევისათვის. გისმენთ, მადლობთ, გაიხარეთ, ბატონო.
დაბერავს ქარი დანისლა მთებისა გაიფენა საფარა ვერ ხვის ფოთოლთა თეთრი ლაშქარი აშრიალდება უშორეს ზღაპარა ვერ ხვის ფოთოლთა თეთრი ლაშქარი აშრიალდება უშორეს ზღაპარა ზღაპარი იგი მათრობს დამხიბლას ძველი ღვინის მით უგონოდ მძაფარას სადღაცა დაკარგო ვარს დაგვირილას მოგონებებში ვიჭერთან ბარა ვერ ხვის ფოთოლთა თეთრი ლაშქარი აშრიალდება უშორეს ზღაპარა მას შემდეგ ბედი და იალქანი ქარი სიმძიმის გადაიხარა შემკი სადახა ამადენი ხარ არ ვიცი არა ვერ ხვის ფოთოლთა თეთრი ლაშქარი აშრიალდება უშორეს ზღაპარა ვერ ხვის ფოთოლთა თეთრი ლაშქარი აშრიალდება უშორეს ზღაპარა დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბადონ სამი. ეს ძალიან კარგი მუსიკალური ჩანართი ჰქონდა. ეხლა ქალბატონ თამართან, ჩემ სტუმართან გადავდივარ. ქალბატონ თამარი გახლავთ იურისტი, გამომძიებელი, მაგრამ ქალბატონ თამარ დღეს თქვენ ხართ ჯარისკაცი, ქალბატონი ჯარისკაცი. ეს ძალიან საინტერესო პროფესიაა და აი ამის შესახებ რას გვეტყოდით და რამ განაპირობა თქვენი ჯარში მისვლა, რა ესე იგი თქვენი სიყვარული პროფესიიდან გამომდინარე თუ აი მრავალწეტილი ისმენთ. მოგესალმებით პირველ რიგში ქალბატონო ნანა, დიდი სიყვარული და მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებლებს. დიდი მადლობა ეთერში მოწვევისათვის და ნამდვილად მე გახლავარ სამხედრო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომელი, წოდება მაიორი, მუშაობ გამოძიების მთავარ სამმართველოში, განსაკუთრებით მნიშვნელოვან საქმეთა და საგამოძიებო სამმართველოს უფროს გამომძიებლად. ჩემი ჯარისადმი ეს სიყვარული და ისტორიათაც რომ ფორმა რომ მაცვია დღეს, ეს ყველაფერი არის ჩემი ძმის, ჩემი ვაჟკაცი ძმის, გმირი ძმის, გოგიტა ტიკნაძის დამსახურება, რომელიც აფხაზეთის ომის დროს, საბრძოლო მოქმედებების დროს უგზო-უკვლოდ დაიკარგა და დღემდე მისი საფლავი ოჯახს არ გაგვაჩნია და დღემდე ის სიმწარე და ის ტრაგედია მოსდგამს, მოსდევს ჩემს ოჯახს და აგერ დნმ-იც აგვიღეს ოჯახის წევრებს და ვართ მოლოდინში, რომ აი იქნებ. აი ამ მოლოდინით ვსულგმულობთ ჩვენ და სწორედაც რომ მისი ოცნება იყო ის, რომ ძალიან იყო შეყვარებული ჩემი ძმა გოგიტა კიკნაძე ფორმაზე. სადა იყო?
გოგიტა დაიღუპა გაგრაში, უგზო უკვე დაიკარგა. გოგიტა იყო პოლიციის აკადემიის კურსანტი, პირველი კურსის 17 წლის, რომელიც ესე ტრაგიკულად მართლა ისე გაქრა. არ თვითფრინავის ემოშია. არ თვითფრინავში არა, მეუბეში, საბძოლო მეუბეში იჯდა და საბძოლო მოქმედებების დროს ჭურვი მოხდა. საუბედუროთ იმ ტანკს ხო? კი და შიგნით დაიჭრნენ ბიჭები, ერთი გადარჩა ტაკაშვილი ვაჟა, ერთმა კარგად ამყოფოს, რომელიც დღეს სისტემაში მოღვაწეობს, მაგრამ სამწუხაროდ იმ ის ეკიპაჟი მთლიანად გაქრა, ის ბიჭები გაქრნენ, იმიტომ რომ დაჭრილები გადმოიყვანეს სასწრაფო დახმარების მანქანაში. იმ სასწრაფო დახმარების მანქანამ, როდესაც აფხაზებმა შეტევა განახორციელეს, უკვე ძალიან გაგრა, უკვე დაცემული იყო ფაქტიურად, რომ ესენი, ვისაც მართლა გული ერჩოდა და გმირი ბიჭები და მართლაც რომ სამაგალითო გმირობა აჩვენეს იმ ვაჟკაცებმა. მე ქეცვიხრი მათი ოჯახის წევრების წინაშე, აბსოლუტურად ამ ვაჟკაცების ოჯახის წევრების წინაშე, რომ ესეთი გმირები გაუზარდეს, იმიტომ რომ მართლა თავგანწირულად იბრძოდნენ ის ბიჭები. და ესეთნაირად რომ მე დღეს რო ფორმა მაცვი არის ჩემი გოგიტა კიკნაძის დამსახურება და მე ის რაც მან ვერ განახორციელა და ვერ თქვა ბოლომდე ქვეყნის სიყვარულში, ქვეყნის ერთიანობაში, ჩემი სურვილია, ჩემი ოცნებაა რომ მე მისი ის ჩანაფიქრები მივიყვანო ბოლომდე, რასაც საქართველოს გაერთიანება, გაერთიანება ქვია, რასაც ჩვენი ტერიტორიების დაბრუნება ქვია. და აი ეს ყველაფერი მამოძრავებს მე დღეს და მე მიამაყება სწორედაც რომ მაცია ფორმა და დიახაც რომ ვეწევი მუშაობდა ვარ იქ რაც ჩემი პროფესია იურისტი ვარ მე თვითონ უნივერსიტეტი დავამთავრე და საკმაოდ წლები ვიმუშავე შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში იქაც გამომძიებლად და აი გული მაინც აქეთ მიწევდა და აი მადლობა უფალს რომ მე დღეს ჯარისკაცი ვქვია, ნამდვილად ჯარისკაცი ვქვია და მაგაცი კიდე კაცობაზე უასალობ და კამერზეც კაცო გადაიღო ადამიანს. მართალი ხარ, მაგრამ ძალიან ცივი დრო მოვიდა ეხლა. საშინელი, აი წეგანაც ხო იყო, მოდის ჩაგეჭერ. არა, რას ძა. აუბედური დრო არის, მართლა ეს რა არის? კაც კაცობა აღარ უნდა, რა აუბედური, რა ვინდაგწევლა. ეს ტრაგედია, ესა ტრაგედია. ვინდაგწევლა რა? ხალბატონთა მარ ხალბატონები ალბათ ბევრი იქნება. ხალბატონები რა თქმა უნდა, ქალის როლი დღეს თავდაცვის სამინისტროს სტრუქტურაში ნამდვილად მართლაც მნიშვნელოვანია. იცით რატომ? ოდითგანვე არსებობდნენ მანდილოსნები, ავიღოთ თამარ მეფე, ავიღოთ მაია წმეთელი, გმირობის უამრავი მაგალითი გვაქვს წინ და რაც ჩემი როგორ თქვა, მინდა გამოვხატოს ზუსტად ისე, რასაც მე განვგრძნობ შინაგანად. დღესაც არსებობენ ესეთი ადამიანები, ქალბატონები, რომლებიც ნამდვილად კეთილს ინდისერად ემსახურებიან საქართველოს და იმაზე მეც აკეთებენ ვიდრე მამაკაცები, მინდა ვთქვა. არანაკლებად არ ჩამოუვარდებით მამაკაცებს იმ თვალსაზრისით. მე არ უტოლდები. ცოტა ხალტურობენ კაცები, არა მამაკაცები ცოტა ხალტურობენ ჯარში ეთქობა. ზოგიერთ გლახა მამაკაცებს ნამდვილად არა, მამაკაცს თავისი ადგილი აქვს, ქალბატონს თავისი, მაგრამ ზატირალი რო არის. როდესაც ქვეყნისთვის საერთო საქმე კეთდება, იქ უკვე შენ ქალი ხარ, მე კაცი ვარ, იქ არ არსებობს. ხუმრობდორე რაზეა, რომ გეკადრებათ გაძო. იქ არ არსებობს. ხალბატონთან თამარ, რომელ სპორტის სახეობას ფლობთ, აი როგორ ჯარისკაცი? როგორ ახლა სპორტის სახეობას რომ თქვა, არც ერთს, ნამდვილად არც ერთს. მე გავიარე, სროლა რა თქმა უნდა. მე გავიარე შესაბამისი სწავლების კურსები. ძალიან კმაყოფილი ვარ და აი აბსოლუტურად იარაღი ყველანაირი ცეცხლსასროლი იარაღიდან ცხოვრებაში არ დამიჭერია ხელში არ გვინდა გენაცვალე ძალიან კარგი ძალიან კარგი პროფესია გქოთ ქალბატონები სალმები თქვენ პროფესიას და მე როგორც ვიცი თქვენ ახლა მიემგზავრებით ავღანეთში დიახ კი მე ამასთან დაკავშირებით რას გქოთ ნამდვილად აგერ უკვე რაღაც 4 დღე გადარჩა რაც
უნდა გავჩერდები უკვე აკო 6 რიცხვში მივფრინავ და კი გარკვეულწილად ვღელავ იმ თვალსაზრისით რომ ოჯახი როდესაც ჩვენ ზურგს უკან დგას და იცი რომ ისინი განიცდიან გარკვეულწილად ეს მომენტი თორე ის მეგარიშადი ხალბატონთან არა ის რომ შიშის და ის მე მეამაყება პირიქით მე მინდა აღნიშნო რომ ჩვენი ქართველი ვაჟკაცები ნამდვილად სამაგალითოები არიან გამოირჩევიან და ნამდვილად დაფასება ჭირდება თან ვაჟკაცებს და არა ის რომ მოგდებს რა თქმა უნდა ნამდვილად რომ ვიღაცამ ტალახი ესროლოს სამხედროს ეს არავის არ ჩაეთვლება გმირო ის რაღაცი ბინძურე რო არავის ეს აბსურდია და ალბათ ამას მე არ გაუსწრებ მოვლენებს წინ ამას გამოძიება დაადგენს და თავის სიტყვას იტყვის ალბათ მეც არამჯერა რომ ქართულმა გაზმა ის ჯარში ომში იქ რა და რაღაც ესე ბინძური გაა და ძალიან ბევრი ბიჭები დაიღუპნენ იქ და დღეს ძალიან მნიშვნელოვანია ქალბატონო ნანა ჩვენი ვაჟკაცი გმირების ის გმირობა იქ აფხანეთში იმიტომ ვინაიდან სოფლიო ტერორიზმს ებძვის და აქედან გამომდინარე ნამდვილად ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისთვის და წელი მსოფლიოს იქ არ ამარტო საქართველოს მრავალი ქვეყნის წარმომადგენლები არიან და მათ შორისაც მე ნამდვილად მეამაყება რომ და მე მჯერა რომ ღირსეულად დადება ქართული ჯარის წარმომადგენლობა და ღირსეულად გაივლის იმ 6 თვეს თუ იმ 7 თვეს რაც იქ უნდა ვიყოთ მე არა მეც ძალიან კარგი ხალბატონო თავი მესალმები ჯარის კაცები მართლა ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ და პატრიოტულ საქმეს აკეთებენ. ეხლა ის მეორე საკითხია ვის საქმეს აკეთებენ, მაგრამ რომ დაგჭირდება ალბათ ჩვენს ვიღაცა დაგვიდგება გვერდში. ალბათ მე იმედი ვარ ჩვენს დაგვიდგებიან გვერდში. ჯერ არ დაგვიდგა ჯერ მე არ მახსოვს რომ იმე ჩვენს გვერდში დამდგარ იყოს, მაგრამ ეხლა ვთხოვთ ოპერატორს ერთი კარგი ჩანართი გააგუშვას ქართული ცეკვა ქართული სახეთო ცოტა განვიწვითოთ და გული და Thank you.
Patona dato ჩვენ ნახეთ ახლა ცეკვა ქართველი ანსამბლი ფესვების მიერ შესრულებული და ძალიან ლამაზი და ძალიან კარგი და აი სად მიიღეთ მონაწილეობა რომელ ფესტივალებში მიიღეთ მონაწილეობა აპირებთ კიდე ამ ბავშვებს ახლა აქ ვინც არიან პატარა ბავშვები ვინც არიან ჯერ ასე ვთქვათ ესენი არ გასულან საზღვარგარეთ აქ მონაწილეობა მიიღებული აქვს რამდენიმე კონცერტზე ართორში ფუნქციონირების კულტურის ასაკლისი და ეს რასაც უყურეთ ეს არის ჩვენი საამაყო არცის ოცეკვავის ომარ ხიდის შემოქმედებით საღამოზე კი 80 წლის იუბილეზე იცეკვა აჰა ეს პირველი კონცერტი იყო ახლა ამაში ვინც ცეკვავს ახლა ქართულის სოლოს ის ბიჭი ეს გოგოც ისინი არა ისინი ნაკუფები არიან საზღვარგარეთაც და ფესტივალებზეც მე მონაწილეობა აი პატარებს ჯერ ასე ვთქვათ წინა აქვთ ყველაფერი თორე ჩვენ ასამს მიღებული აქვს მონაწილეობა თურქეთში ბულგარეთში ცათაშორისო 25 წლის იუბილეა და პლუს კიდევ აა ანსამბლის 10 წლის თავის იუბილეა, ჩემი 25 წლის მოღვაწეობის იუბილეა და ანსამბლის 10 წლის და ერთად აღნიშნოთ რაღაც შინაურ წესში, მეგობრების წესში. ძალიან კარგი. მომზადებით ამისთვის და ცოტა ნახოთ, საზოგადოებრივ წელს შეიძლება ვერ მოგვიწიოს წასვლა, მაგრამ ჩვენ აქაურ ადგილობრივ ძალებით შეიძლება წავიდეთ კობულეთში, ბათუმში, ურეკში, ნახოთ ახლომახლოს ადმა. ძალიან კარგი, ბატონო, დათო წარმატებას გისურვებთ. იცოცხლეთ. ახლა ქალბატონ თავარი სა თქვენთან და მოდივარ დიალოგს. აი ამ ჯართან დაკავშირებით ქალე ჯარი და ქალები. აი სირთულეები თუ არსებობს. იქნება რა თქმა უნდა, მაგრამ ბიჭებს, ვაჟკაცებს უჭირს ჯარში. მე ვიცი ძალიან ბევრი ჩემი ახლობელი ყოფილა ჯარისკაცი და გამიგონია მათგან რომ ძალიან რთულია. ჯარში სამსახური და ჯარის დისციპლინა რა თქმა უნდა თუ დისციპლინა არ არის ის ჯარისკაციც არ ვარდა ხო აი აქედან გამომდინარე რას გეტყოდით თქვენ სირთულეს რა თქმა უნდა გადა თუ არ გადალახე ის სირთულე როდესაც ლახავ ამ სირთულებს ამ სიძნელებს აი სწორედ იწრთობი და ძლიერდები და კიდე რა თქმა უნდა ახლა ემზადები ფსიქოლოგიურადაც უნდა იყო განწყობილი იმისთვის რომ ამხელა საპასუხისგებლო საქმეს ეკიდები და აქედან გამომდინარე ფიზიკურადაც მომზადებული უნდა იყო და სულიერადაც როდესაც გინდა ჯარისკაცი იყო ამიტომ რა ვიცი სირთულების გარეშე კიდე არ არსებობს დღევანდელი ჩვენი ცხოვრება მაგრამ თავარია რომ დავწვიოთ ეს სირთულე. ისეულად დავწვიოთ. ახლა ავღანეთში მარტო თქვენ მბრძანდებით ქალბატონები თუ კიდე არიან? ქალბატონები მოდიან. კი, არიან სამი ქალბატონია. ჩემთან ერთად, მაგრამ მე მინდა ხაზი გავსვა და ავღნიშნო ის ფაქტი რომ დღეს მე ავღანეთში მიმგზავრები სხვათაშორის პირველი ქალბატონი ვარ, რომელიც სამხედრო პოლიციის დეპარტამენტიდან წარმომადგენელი მანდილოსანი არასოდეს არ ყოფილა. მე მეამაყება და ჩემში არის უფრო მეტად გაათმაგებული შემართებაც, ენერგიაც, რომ მე გადავლახავ ყველა, ნამდვილად გადავლახავ ყველა ნაირ სირთულეს და ღირსეულად, ღირსეულად, როგორც ქართველ ჯარისკაც შეეფერება მანდილოსანს მე გავართვებ ძალიან კომენტმა ძალა მოგცეთ. წარმატებებს გისურვებთ შემოკარგება. ახლა სამ თხოვოთ ერთი სიმღერა კიდე შეგვისტროლოს. როგორც ყოველთვის აბა ბატონო სამი. რაც სამ ქვეყანა სიყვარული მე ფოს მე ყველასი მოტრფიალე ვარ ჩემი სიყვარულის დიდო ღმერთო მე დღითი და ხე შენი ტრფობა მოკა ყველაფერი რაც გამოჩნდა გაკა
უნაზესი გრძნობა დამდეს თა ყველაფერი ყველაფერი გაქრა დამიბრუნდი დამიბრუნდი ყველა ჩვენი წლები სამთელივი ჩაქრა და სიბერე უკვე აღარ მკლავს როგორ მინდა როგორ მინდა კარგო დამიბრუნდე დამიბრუნდე უკვე გავადრო და მოუყვებით შვილებს რომ სიყვარულს დიდი ძალა დაიცოდე მეყვარები ისე დამიბრუნდი დამიბრუნდი როგორ მინდა როგორ მინდა კარგო დამიბრუნდე დამიბრუნდე ყველა სადა დიდი მადლობა სამედ მანდათ მოვიხიბლეთ არა ბატონო კი აი იცით რა არის რა მაინტერესებს ზუსტად ეგ უნდა მეთქვა ახლა რა აი რამდენი არის ესეთი ადამიანი რა მართლა რა ნუ აი ქუჩის მუსიკოსი ქვია ხო სწორია რა ქუჩის მუსიკოსი კაცო ზოგი ქუჩის მუსიკოსი კი არა ისე მუსიკოსი ვერ ამღერის წესერად სიმღერებს რატო არ აქვს აი ამ ხალხს ახლა აი ბატონო დათო მაგასთან დაკავშირებით ეი არაბები კაცო ყელი მეცგაცებული მაქვს მაგასთან დაკავშირებით მე უნდა ვთხოვო სათანადო ორგანიზაციებს რომ ბატონო სამირს მივცეთ მუსიკალური განათლება აუცილებლად. აი არიან, აი სექტემბრიდან ბატონო სამირი გახდება აუცილებლად ერთ-ერთი მუსიკალური. როგორ არ უნდა ქონდეს ამ ადამიანს არის დამადასტურებელი სერტიფიკატი. კურსანტი მიიღებს სათანადო საბუთს და ამთავრებს და შემდეგ თავის გზას იპოვის ცხოვრებაში. უნდა შეუწყოთ ხელი რომ დიდი მადლობა. ახალგაზრდა მე ამას ბატონო სამირ გპირდები. ძალიან დიდი მადლობა მოსვლისათვის ქალბატონო თამარ ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახვდა და ბატონო დათო წარმატებებს გისურვებთ თქვენი ბავშვებით, თქვენი შემოქმედებითი მუშაობით, ასევე თქვენს ქალბატონ თამარ იქიდან ავღანეთიდან ჯამთელი დაგვიბრუნდით ახალ-ახალი ის რა ქვია შტაბეჭდილებებით და ავიღოთ ბოლო-ბოლო ერთხელს ავღანეთი და დავანებოთ ქართველი ქალები ჯარში ეს ძალიან კარგი თემაა და ძალიან მისასალმებელია. აი გახდა ეს ავღანეთი ესეთი აუღებელი. ეხლა ჩვენი გადაცემა დავასრულოთ ძალიან ლამაზი ცეკვით, რომელიც თქვენი დამსახურება ბატონო დავით და მე მადლობას მიგვახსენებთ მობძანებისათვის. კარგად წაიღეთ. მომავალ შეხვედრამდე ბატონო, ძიფასო ტელემაყურებლებო. ცეკვა აჭარული. ასაფრის ხელმძღვანელი